მხარი მწვრთნელი, რაც შეეხება არბიტრებს, დაიწყეს სამოსობაში იმერლება, შეხვედრა, შეიყვანეს თამაშს. გაზარდეს ფეხი სამპრობიელთა კართან, კიდევ ერთი ჩაწოდება, ისე გიზო მამაკეიშვილი ასრულებდა. აქ მოედნის ცენტრში ეცდება ბურთის მოპოვებას დანიელ ოუსუ, რაც პრინციპში კი რაღამ გამოუვიდა, გავიდა ერთი ერთზე, შეიძლება უკვე დარტყმაც, კიდევ ერთი ცრუმოძრაობა, ძალიან კარგი შანსი სამტრედიელებს გატანის და დარტყმა და 1-0, 0-1 უფრო სწორედ სამტრედიელებმა გაახსნეს ანგარიში 20 ძალიან მოულოდნელად. კიდევ ერთხელ განმეორებით, ოუსუს ძალიან კარგი მოქმედებები არ იჩქარა აქ მეექვსე ნომერმა, რამდენიმე ცრუმოძრაობა და საბოლოოდ უკვე ძლიერი დარტყმით შეძლო ანგარიშის გახსნა. ძალიან სწრაფად იმოქმედა ოუსუმ და ძალიან სწრაფადაც განავითარა ეს კონშეტევა. ნახოთ, იბერიელები პრინციპში ბევრი შესაძლებელი შეტევაში არც არაფერი არ არის, თბილისელები ისედაც ძალიან დიდი არის შემცირებული სხვაობა, ბუნებრივია ცოცხალწყლის ვითვალისწინებთან და რა თქმა უნდა გაცვალისწინებელია, რომ მთელი მატჩი ჯერ კიდევ წინ არის. ჯინჯოლავა და მამაკეიშვილი ბურთან, გიზო მამაკეიშვილი და ჯემო გიორგი ჯინჯოლავა არიან ბურთან ახლოს. ძალიან სახიფათო ჯარიმა ჯინჯოლავამ დაარტყა და აბწინვალე თამაშობს ლაბაძე, დამატებაზე აქ ტაბატაძე და ისევ ეროვნულ ლიგაში და ეს არაერთხელ გვიხილავს ამ შეხვედრაშიც, შეტევაშია მთელი ამ პირველი ნახევარი საათის განმავლობაში თბილისური გუნდი, მაგრამ გოლი გაიტანეს სამტრედიელებმა ფეხბურთში. ხშირად ხდება მსგავსა და ძალიან ახლოს იყო კოხრე შესაბამისად ნამდვილად გვაქვს იმის მოლოდინო, რომ ეს შეხვედრა ამ ტურის ერთ-ერთ გამორჩეულ მატჩად იქცეს. მარჯვნივ გადაცემა გავიდა ეს პასი, თუმცა საბოლოოდ აქ არ გამოვიდა. წარმატებისად ძილს მოხდა ბურთი და უნდა ვახსოვნოთ ეპიზოდი, როდესაც კაპიტანმა კოხრეიძემ თავი შეასრულა, ასევე დარტყმა და ლაბაძემ უთხრულესი ბურთი მოიგერია. კიდევ ერთი მწდელობა და საბოლოოდ გაატანამრეს იბერიელებმა ანგარიში ტაბატაძე გატანილი გოლის ავტორი. მაინც შეძლეს ძალიან სწრაფად წონასწორობის აღდგენა იბერიელებმა და ეს ყოველივე მოახერხა იური ტაბატაძემ. ნახავთ ამ ეპიზოდს განმეორებით, 25 წუთზე დაწინაურდა სამტრედია და 10 წუთში კოხრეიძის გადაცემის შემდეგ იური ტაბატაძე ახერხებს წონასწორობის აღდგენას. ასე რომ სწრაფი პასუხი იბერიელთა მხრიდან მაინც გამოვიდა მცდელობა. საგოლე გადაცემის ავტორი გიორგი კოხრეიძე შეხვედრის გაგრძელებას. ლაბაძემ ითამაშა ამ ბურთზე, თუმცა მერე უკვე ტაბატაძემ მაინც შეძლო ამ ბურთზე თავის გამხსნელი საბოლოო დღევანდელ შეხვედრაში. კოხრეიძე გაითავისუფლა თავი და არტყა ძალიან სახიფათოდ და საბოლოო თავის მხრივ მეორე ტაიმში მიეცა შანსი გატანისა, თუმცა ნარიმანიძე მითამაშა ძალიან კარგად. იბერიელთა მესამე ნომერმა ხარდაზიშვილის ძალიან კარგი გადაცემა, შეიძლება დარტყმა, ცრუმოძრაობა მახვილია კუთხე, თუმცა დარტყმა მაინც. ახლა სამტრედიელთა ნახევარზე, ასე რომ შესაძლოა ამ ფონზე სამტრედიელებს კონჩეტევის შანსი მიეცეთ. ამასობაში ესპანელი მოთამაშე ინიგო მარტინი ემზადება მოედანში შემოსასვლად დონიკაშვილის დარტყმა და მეცხრე გოლს სწორად დავინახე ასუნსიონ. ასია თუ ისე შეტევა განეიტრალებულია, თუმცა კუთხურიდან გრძელდება დარტყმა, გადარჩა სამტრედია კიდევ ერთი დარტყმა და სასწაული იხსნება მარჯვნივ ტაბატაძე იქვე. მამაკეიშვილი შორიდან დაარტყა მამაკეიშვილმა და ლაბაძე მოიგერია ურთულესი ბურთი. მოედნიდან სიმწვავე შედარებით მოაკლდა შეტევას, ტაბატაძე უახლოვდება საჯარიმოს. მამაკეიშვილი მახვილია კუთხე, გადაცემა გავიდა ნონიკაშვილი. ნახოთ დარტყმა შედგება თუ არა და გაანაარჩინა აქ თავისი გუნდი ბრაზილიელმა ლეონარდო ასუნსიონოვია. ზურგს უკან უნდა აღმოჩენილიყო ბურთი. ჯინჯოლავა ჩააწვის საჯარიმოში ძალიან სახიფათოდაც გააკეთებს ამ ყოველივეს და იბერიელებმა საბოლოოდ მოახერხეს გოლის გატანა ირაკლის სიხარულიძე ახერხებს თავისი გუნდის დაწინაურებას და ანგარიშია 2-1 იბერიელები აღნიშნავენ ამ უმნიშვნელოვანეს გოლს. საბოლოოდ ამ ძალის ირაკლის სიხარულიძემ გაიტანა, რომელიც ცვლილებაზე შემოვიდა და შეძლო თავისი გუნდის დაწინაურება. მოწდება ეპიზოდი, ხომ არ იყო თამაშგარე ამ ეპიზოდში და ამ ყოველივეს გარკვევის შემდეგ ბუნებრივია გავიგებთ ყველანი, დაიწყება თუ არა მოედნის ცენტრიდან თამაში და ის ანგარიში, რაც ახლა ტაბლოზე არის, დარჩება თუ არა მოქმედ ანგარიშად. ამას ელის ბუნებრივია ორივე გუნდი და ჩვენც შემატკივრები მათთან ერთად. ამასობაში სამაგიცვლება მზადდება სამტრედიელთა რიგებში.
ფრანსუა ეკონგოლო ლიგაზე გააკეთა და ამ დარჩენილი თვეების განმავლობაში რა თქმა უნდა მაქსიმუმს გაიღებენ წარმატებისთვის. ჯერეს ეპიზოდი ნახოთ მამაგეიშვილის დარტყმა და არაჩვეულებრივი გოლი. გიზი მამაგეიშვილის ბრწყინვალე გოლით უკვე ორი ბურთის სხვაობით გავიდნენ იბერიელები წინ. ნახავთ ამ ეპიზოდს განმეორებით და რა დარტყმა შემოგთავაზა აქ. ბურთი დაეცა მეკარის წინ და ურთულესი ბურთი ლაბაძე მოიგერია. აქ კი უკვე ამ სიძლიერის დარტყმის დროს ურთულესი იყო მეკარისათვის ამ ბურთის მოგერიება და მორიგი გოლი მამაგეიშვილის შესრულებით, რომელიც კაპიტნის სამკლაურით გახლავთ. კოხრეიძის მოედნიდან გაავაზაშვილის შეხვედროს კი ბატონო 3-1. საბოლოოა უკვე ეს ანგარიში ძალიან დაძაბული მატჩი ვიხილეთ. თელი